დარწმუნებული ვარ, ეს დღე ისტორიაში შევა, საქართველოს ისტორიაში შევა, როგორც ერთ-ერთი ულამაზესი დღე. აი, რა ვიცი ახლა რაც ფიციც რაც უნდა და მთელი ღამე თითქმის არ მომიხუჭია თვალი ამ დღის მოლოდინის. ისე ველოდებოდი ამ ლამაზ დღეს და ვაკვირდებოდი სოციალურ ქსელებს, ვაკვირდებოდი სხვადასხვა ტელევიზიებს და უკვე ვიცი, რომ უამრავი ხალხი გამოვა. დარწმუნებული ვარ ამაში, რომ უამრავი ხალხი გამოვა, მაგრამ მე მაინც მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ყველა ჩემ ნაცნობს, ყველა ჩემ მეგობარს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც ოდნავ მაინც ჯერა ჩემი, ოდნავ მაინც ჯერა 10 კაციც რო დავამატოთ აქციაზე, ვთვლი, რომ ამ ლაივით ფუნქცია შევასრულე. მოუწოდებ სულ ყველას, დავდგეთ დღეს და ხერხემალში გადავტეხოთ ქართული ოცნება. აი დღევანდელ დღეს გადაკეტვით და გადაკეტვის მიზნის მიღწევით დარწმუნებული ვარ, ხერხემალში გადატყვება ქართული ოცნება. დარწმუნებული ვარ, შიში უკვე დაისადგურებს პოლიციელების გულში, მოსამართლეების გულში, პროკურორების გულში და იმ ნაძირლების გულში, ვიზედაც დგას ეს ხელისუფლება. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ სულ ყველას, დავდგეთ იქ, სადაც საქართველოს ბედი წყდება. მადლობთ ყურადღებისათვის. იმედიანად მე აქ ვდგავარ და აქ გავამაგრებ ყველაფერს.